მოგე სამნები მეგობრებო, დევანდელი პოსტის სათაური. როგორც ყოველ გათვალის სისტემები, გათვალის სისტემების ნაერ სახეობები. უშუალოდ პროფილური მიმართულება დევანდელი პოსტის აგექნება ის, თუ რა სახით უნდა აწარმოოჩენ გათვალის სისტემები, რა მიმართულება უნდა მიცეთ როგორც ყოველთ ის, იმიტომ რომ ეს არაა ცნობილი პროფილური მიმართულებას, ხო? და პროფილური მიმართულება ერთია, ავაწყოთ გათვალის სისტემები, შესაბამისად, ფართი შესაბამისად, ასე ვიტყოდი მე. Am situației din mimartulebi din Galandinare, ce am avut alibi de ce am avut alibi de ho, prețul și asta vitho din asta, asta s-a redat, asta a fost reliat și eu, ma, bogat voi sistem, aș, ho, za merit sau cu nea, gero, za merit sau cu nes gausodit, asta paralel gaulit, ho, era pe armogonul la garda, mi s-a rugat voi sistem, aș, iar să vă zic că de boli padacea, da, brat, ca ho, წყლის მიწოდებად, ყოველდღიურად წოდებული თვალმატარებლების მიწოდება და მისი დაბრუნება უკან. ამის გარეშე არაფერი არ განხორციელდება. ამ მთავარ ფაქტორთან არის დაკავშირებული თუ რანაირად ავაწყოთ ჩვენი გათბობის სისტემებს, თუ რანაირი თანმიმდევრობით, თუ რანაირ სახით, ეს მესამე იქნებოდა ასპექტი და პირველი ყველაზე პირველი რაც იქნებოდა მნიშვნელოვანი, რა სისტემა, რა სქემა უნდა მოვარგოთ არსებულ ფარს, ამა თუ იმ ფარს, იმიტომ რომ ყველა ფარტი არის ინდივიდუალური. ამიტომაც არის აი კაფეოდ გამოყოფილი, ხო? მე აქ მაგ დანიშნული 2, 3, 4, 5 ვარიანტი, ხო? აი ხუთი ვარიანტიდან ახლა თანმიმდევრულად გავყვეთ. ყველაზე პირველი და თანმიმდევრულად რო გავყვეთ პრინციპში ეს ისტორიული სისტემა იქნებოდა და არის ყოველთვის, ხო? არ გავიწყდება, იმიტომ რომ ისტორიას რაც არ უნდა იყოს, ამ ისტორიიდან მოყოლებული არის აწყობილი ეს თანამედროვე ჰიდრავლიკული სისტემების მასზე არის დაყრდნობილი. ფაქტიურად პრინციპში აქედან არის წარმოშობილი ის, რასაც ჰქვია გათბობის სისტემა საერთოდ ზოგადად. ეს არის ეგეთ წოდებული გრავიტაციული სისტემა ერთმილიანი, ხო? მას უწოდებენ ერთმილიან სისტემას, სადაც გვაქვს ის თანმიმდევრული მიყოლებით, ხო? დაუშვათ პირველი, მეორე, მესამე და ასე შემდეგ რადიატორები, ნუ ასე შემდეგ ეს უკვე უსასრულობაში ვერ იქნება, რადგანაც აქ არის ყოველთვის ვარ დამოკიდებული, ხო, შესაბამის დიამეტრებზე. შესაბამის დიამეტრები არის მილების, ხო? ეს პირაპირ პროპორციული არის არსებულ სისტემასთან, რადგანაც ერთმილია სისტემაში მიმართულება არის, რომ დიამეტრები უნდა იყოს, იმიტომ რომ იქ არის თვითდინება, ხო? უმეტეს შემთხვევაში, ამასობაში, უმეტეს შემთხვევაში არა 95%. ეს თანამედროვე წყობაში უკვე ჩაერას, ასე თქვა, თანამედროვე სისტემის საცირკულაციო ნაცვლები და ტომბოები, ხო? ამასობაში ის გრავიტაციული სისტემა უკვე საერთოდ დაგვაქვს. გრავიტაციული სისტემა დღესაც აქტუალურია, თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ ის შესაბამისობაში მაინც არის. ამიტომ ყოველგვარი საცირკულაციო ნაცვლით ის ტემპერატურის ცვალებადობის მეშვეობით, ხო? აბრატკაზა პადაშა შორის ხოობა აიძულებს წყლის ნაკადებს მიმართულება მისცეს, იმიტომ რომ ცხელი ცივი ნაკადი აიძულებს წყლის ნაკადს გრავიტაციული ამიტომაც ქვია გადაადგილებას. იგივენაირად შედის რადიატორებში, შედინება, ხო? ეს წარმოშობილი და რადიატორების შუალედებში ყველა არ მაქვს დატანებული, აუცილებელი არის, ხო? უმეტეს შემთხვევაში ამას ყოველთვის გავიწყდება ბალანსირება და ეს არ არის შორებრივი ვენტილები, ეს არის ბალანსირებადი ვენტილები. რადგანაც შეზღუდვა უნდა გავუკეთდეს იმ შემთხვევაში, რომ ის ნაკადი, როცა 120-იანი შემთხვევაში, ხო, თქვენ წარმოიდგინეთ თანმიმდევრობა, ეს ბევრს შლება. პირველ რადიატორიდან 1 მილიონი შემთხვევაში არის თუ არის 100%, ხო? მისი გამოთვლით, ხო, ხარჯის დამიხედვით, სიმძლავრის დამიხედვით, შემდგომში უნდა იყოს ეს უკვე 110%-ით, ხო? 110%-ით და ასე შემდეგ, ხო, 120%-ით გააჩნია რამდენი რადიატორი გვექნება. ეს ნიშნავს იმას, თუ გჭირდება 110%-ით 100%-იანი დატვირთვით ჩვენს შესაბამისი მოცულობის და სიმძლავრის გვაქვს რადიატორი, ხო, კილოვატებში, რომელიც უკვე ისაზღვრება კილოვატებში, დადგმული არის სიმძლავრე. შემდგომში ეს უკვე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველ რადიატორს ჩვენ ვაიძულებთ, რომ ეს ნაკადები გამოვართოთ და ის წყლის ტემპერატურა უკვე არის ცვალებადი და ნაკლები არის, რა თქმა უნდა, იმას უნდა ფაქტობრივად გავუზადოთ, ხო, პირველსაც. შემდგომსაც უფრო სწორად პრინციპში ემატება 110%, საშუალო პრინციპში ყოველგვარი ფორმულების გარეშე, რომ წარმოვიდგინოთ ემატება 110%, ანუ დაგჭირდა დავუშვათ პრინციპში 3 კილოვატი, ხო? 3 კილოვატი შემთხვევაში, შერჩეული რადიატორის შემთხვევაში, იმას უნდა დაემატოს კიდე ეს ამნარსებითი 20%, რადგანაც აქ ეგრეთ წოდებული დელტა, ხო, დელტა ტემპერატურის ცვალებადობა იქნება ნაკლები სხვაობა, იმიტომ რომ ის თანმიმდევრულად მიდის გამორთვების მეშვეობით. ერთმილიანი ეგრეთ წოდებული სისტემა, წერა იმიტომაც გავმარტე, თანამედროვე წყობაში სატო არის აქტუალური, აქტუალური ის, იმიტომ დაუშვათ პრინციპში მაღალმთიან რეგიონებში. ამას ზოგადად დღესაც არის, თქვენ წარმოიდგინეთ სამარხი, სადაც არის დღემდე არსებობს ეგრეთ წოდებული ერთმილიანი სისტემა და ის მშვენივრად მუშაობს. რადგანაც გრავიტაცია არ იცვლება, არაფერზე არ ვართ დამოკიდებული, ამის პლუსი თქვენ წარმოიდგინეთ. ყველა დიდი პლუსი რაში არის, მე მგონი, ამას ვიტყოდი დიდი ასეთ პრინციპში პლუსს დაუსმენთ, იმიტომ რომ ის არა ფაქტიურად წარმოშობით, ხო, თავისი სათავიდან არის დამოკიდებული ერთადერთი ის, რომ იყოს ეგრეთ წოდებული თბური გენერატორიდან, ხო, მოცემული ეგრეთ წოდებული სიმძლავრე, თბური გენერატორი ამ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში
ეგეთწოდებული ერთმილიან სისტემის შემთხვევაში გვაქვს წარსაწოზე მომუშავე ქვაბი, ადრე საბჭოთა კავშირის დროს როცა არჩევდა სალიარკაზე მომუშავე ქვაბი. მე თვითონ სამიცი არსებული სისტემა, ამიტომ მე ყოველთვის პრინციპში რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა იყოს, ერთი გამარტება არ უძლებ ის რაღაცა ზედაპირულად, ხო? უმეტეს შემთხვევაში ვაკვირდები მე პრინციპში და ეს ასიც არის, ხო? პოსტინტერნეტს თუ განახლდა საერთოდ პრინციპში რაღაცა ზედაპირული მტკიცებულებები მიდის, ყოველთვის უნდა მტკიცოთ ის, რაც გაიკეთებიათ, რაც არის მიმართულებას დაჭერილი და ამაში ხართ დარწმუნებული და არა ისე, ხო, სადაც რაღაცა დავინახეთ, გადავბეჭდეთ და გამოიტანეთ დავდეთ დაფაზე. ამიტომ უნდა მივცეთ მიმართულება, იმას ეს უნდა იყოს 100%-იანი გამართლებული მიმართულება, იმიტომაც, იმიტომ რომ ჩემი მიმართულება არის პროფილური, მაკვირდებიან, ხო, ახლა მე მგონი პრინციპში მე სიამოვნება, ხო, არ ამას ახლა მე ღამად ასე ვთქვა პრინციპში როგორც იყიან პატისემული საზოგადოება უკვე მასშტაბურად, მაგრამ ყველაფერი წინ არის, ეგ არაფერი ვის მიყურებს იმის მადრობელიც ვარ, თუ მიყურებთ პრინციპში ამაზეც კაი, ამასაც დავჯერდები, ესე გაინტერესებთ არსებული თემა და ამიტომ აი მას დიდი პლუსი აქვს დაუბრუნდეთ თემატიკას, დიდი პლუსი აქვს, ამიტომ რომ ის წარმოშობით არის პრინციპში დაგმობილი საკუთარ თავზე, საკუთარ თვისებებზე, ერთადერთი მას უნდა მივაწოდოთ ის სიმძლავრე, სიძლიერე, ხო, რეგენერატორი და დანარჩენი მუშაობს თვითნებად, ხო, არც საძეგულებს რას უსჭირდება, ამიტომაც კი ამას გრავიტაციული სისტემა, ამიტომ ამის გამოყენება აქტუალური არ არის, ადაგაჯეროთ იმაში რომ ეგეწოდებული 1 მილიონი სისტემა, ხო, აქტუალური არ არის, ეხლა აქ თქვენ ბევრი იკითხავთ პრინციპში 1 მილიონი რანაირად არის, ხო, პრინციპში ახლა 1 მილი გავალეთ და აბრატკის გარეშე სისტემა არ მუშაობს, ხო, ახლა პრინციპში აქ ფარტი არ გიყოფა, ეს ამ შემთხვევაში პრინციპში თუ უნდა პარალელურად გავალოთ მეორე მილის, ეს უკვე 1 მილიონი 1 მილიონი სისტემა რანაირად აღარ იქნება, რადგანაც ეს უკვე იქნება 2 მილიონი სისტემა, ხო, ჩიხური ეგეწოდებული ჩიხური და ახლა მე დავდე მესამე ვარიანტს უკვე განვიხილავთ ამას, ამიტომ ეს არის იმ ვარიანტში დავუშვათ გვამს ფარტი, ხო, ორსართულიანი, სადაც უნდა ავიდეს სვეტი ვერტიკალი, იქიდან დავატრიალოთ ეგეწოდებული ციркуляცია, ხო, ამიტომაც შეიძლება მაგალ დი დიამეტრები, იმიტომ რომ ვაიზუროთ გადაადგილება ანაკადების, ჩამოდიოთ ეგეწოდებული უკვე აბრატკა, ხო, ჩამოდის უკვე პირველ სართულზე და შედის უკვე საკვებში, ანუ საკვები ზონა გვაქვს ყველა შემთხვევაში აქეთა ვარიანტებში, ხო, აღარ მიუთითი, მე მგონი უკვე ამის კისებულობა არ დაჭირდება, ხო, თბური გენერატორი მარცხენა მხარეს ღამის გარაშე აფრია არსებობს, ამიტომ პირველი ვარიანტი ეს არის ეგეწოდებული 1 მილიონი სისტემა, რომლის გამოყენებაც დღესაც აქტუალური არის. ამას მე ვერ დამაჯერებ, საგანას მე მინახია პრინციპში და დიდი სიამოვნებითაც გავაკეთებდი, იმიტომ რომ ცოდნა არის ორს პრინციპში არსებითი ჩვენი მიმართულებებისკენ და აი ეს ხო, რომელიც მე მეხალისება, რომელიც მე მაწყობს და ასე შემდეგ. უმეტეს შემთხვევაში ამას დავრუნდები აი ბოლო ვარიანტზე, რაც გვაწყობს, იმას ვაკეთებთ, იმიტომ რომ ყოველი მეორე უკვე არსებულ აი ბოლო ვარიანტს მივალთ აკომოდი, მაგასაც უკვე იხილავთ, რატო მაგეთები არის საკეთები და რატო არის ამაში პრინციპში უხეშ შესაძლებლები დაშვებული. მეორე ვარიანტი არის ეგეწოდებული 2 მილიონი ჩიხური სისტემა, სადაც უკვე მიდის თარმიდურულად, ხო, ეგეწოდებული პადაჩა, აბრატკა, განაწილება უკვე თანაბრად, ხო, რადიატორები უკვე შესაბამისად მოთხოვნილებს ამიხედვით, ხო, დათვითა არიცხება სიმძლავრე პრინციპში არის და არიცხება, ხო, ყოველთვის არის შესაბამისობაში, ხო, P1, P2, P3, ხო, შესაბამისად მოთხოვნილებს და შესაბამისად, ხო, 2 მილიონი იმიტომ ქვია, იმიტომ რომ აქ უკვე მიდის 2 მილი, ხო, ეგრევე პადაჩა, აბრატკა, ხო, და 100%-იანი. აი, აქაც პრინციპში უნდა დავუთმო მე ამას, გავამახვილოთ ამას უფრო სწორად პრინციპში ყურადღება, რომ 100%-იანი მოთხოვნილება რატომ იქნება არსებულ რადიატორებს, იმ შემთხვევაში იქნება 100%-იანი მიმართულება, რადგანაც ეგეწოდებული პადაჩა ჩადის, ხო, დიაგონალი, ეგეწოდებული დიაგონალი, ამიტომ არის აქტუალური, რადგან ჩვენ პრინციპში ნაკადი ინერციულობა, ხო, და გადაადგილება თბური გადაადგილება პრინციპში შეგეწოდებული დელტა უცვლელი არის, ახლა ფიზიკა აიცილება მაღალი ნაკადიდან, ჩვენ ვაიძულებ დიაგონალზე, რომ მთლიანად პრინციპში გააჩნია ხა რადიატორი თუ არ იქნება, რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, ხო, დავუშვათ პრინციპში 2 მეტრიანი რადიატორებამდე, ასე ვიტყოდ პრინციპში, რომ თანაბრად ხორციელდება უკვე მისი გაცხელება, ხო, 2 მეტრის შესაბამისად უკვე არის აუცილებელი პრინციპში საცირკულაციო ნასოსის აუცილებლად გამოთვლა უკვე პრინციპში ხარჯის, ხო, და ეგეწოდებული ნაპორის, ხო, ნაპორი, ხო, უფრო სწორად და ხარჯი, ხო, ამის გარეშე არაფერი არ იცვლება. რადგანაც პრინციპში შესაბამისად მივიღოთ იმას, რომ რადიატორის 1/3, ანუ უფრო სწორად 1/4-ის იქნება, ეს ფენა იქნება გაცხელებული, ხო, ეს ფენები ეს იქნება ცირი. ამიტომ ეს ეგეწოდებული ზასტვა რო არ იყოს, ხო, აი მიღებული არის, რომ დიაგონალზე 100%-იანი არის, მიწოდება მისი დელტა, ხო, ტემპერატურის გრადიენტის მიწოდება სიზმრის და შესაბამისად, გამოთვლების და შესაბამისად, ხო, დაუშვათ 1 კილოვატი, ჩვეულებრივი გამოთვლა არის, ხო, ერთი პრინციპში 1 კილოვატი, ეს არის 50 ლიტრა. მოსულის გადაადგილების შესაბამისად არსებული რადიატორი, ხო, 1 კილოვატიანი რადიატორი ეს არის პანელური რადიატორების შემთხვევაში, საშუალოდ მიღებული არის 1 მეტრიანი, მიიღოთ 50 ლიტრიანი ცვალებადობის, ხო, თვალმატარებელი წყლის გადაადგილების, უბრალოდ სიტყვები წყლის გადაადგილების შემთხვევაში, მიიღოთ ამ სიმძლავრეს, ხო, დელტა რა თქმა უნდა არის დადგმული ტემპერატურა, ხო, პანაჩა აბრატკა ამის გარეშე
არაფერი არ იცხება. ორმილიონი სისტემა, ანუ პარალელურად არაფერი არ იცხება, პარდაჩა აბრატკა, ხო? თანმიმდევრულად მიყვება ბოლო, ამიტომაც ქვია პრინციპში ჩიხური, ხო? ამის გამოყენებაც შესაბამისად პრინციპში. აი მარსებული სისტემის გამოყენება ძალიან ხშირი არის, ამიტომაც უკვე არის შესაბამისობაში არის უმეტეს შემთხვევაში ფარცხა. მე თუ შემეკითხებით, ხო? აი მე თანმიმდევრულად გავყვეთ ყველა ვარიანტებს და რომელი არის ჩემთვის პრინციპში ასე ვთქვათ ფავორიტი. Powered in short flash, you don't get it. We call it as a principle, which is more bizarre. In short flash, I choose as a principle, which is more bizarre. As a principle, which is part of the organic world, from the evolution, from the gamma evolution, from the same sort of things. Ура, либо арекцева, ხო? ანუ მორი ვარიანტი უკვე განვითარდა, რომ ეწოდებული 1 მილიონი, ეწოდებული 2 მილიონი, ჩიხური, ხო? 2 მილიონი ჩიხური შემთხვევაში, შეიძლება ხდება ეწოდებული პადა ჩაბრდა, განაცხადება რადიატორების სიზარვის და დადგმული სიზარვის და შესაბამისად. მესამე, ხო? ეს არის პრინციპში, ყველაფერი გაერთიანებული არის, მე თუ შემეკითხებით ისტორიულად თუ კი ავიღეთ პრინციპში და გადავავლეთ, ხო? ასე ეწოდებული 1 მილიონი სისტემიდან დაიწყო ყველაფერი. არსი, საერთოდ გათბობის სისტემის, რადგანაც პრინციპში 1 მილიონი სისტემა როცა ეწოდება, მას ყოველთვის მოყვება ეწოდებული მეორე მილი, იმიტომ რომ პადაში ზაბრდის გარეშე სისტემა არ მუშაობს. ამიტომ უნდა წარმოვიდგინოთ, თორსა გვაქვს 2 მილიონი სისტემა, ხო, 2 მილიონი შემთხვევაში, 1 მილიონი შემთხვევაში, ის აბრატკა სადღაც ამ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში, 2 სათულიან შემთხვევაში, პირველ სათულზე მაინც მიიდენება. ამიტომ ყოველთვის უნდა ქონდეს პრინციპში თანამგზავრად უკვე ეწოდებული აბრატკას. ამის ამიტომაცაა, ხო, შედარებით, იმიტომ რომ ეს არსებული პირველი ეწოდებული 1 მილიონი არის თანაფარდობაში 2 მილიონთან. 2 მილიონი უკვე თანაფარდობაში არის ეწოდებული უკვე 2 მილიონი, 2 მხრივ, ხო, არის 2 მხრივი, არის 3 მხრივი, ხო, ეწოდებული პრინციპში სურათ ქვია პრინციპში გაყოფილი. სადაც შემოდის უკვე ჯგური გენერატორი და ხო, ეწოდებული პადაჩა აბრატკა და უკვე იძულებით არა ვავდებული ვარ ჩვენ პრინციპში გავყოთ. აი დავუშვათ გვა კონკრეტულ შემთხვევაში არსებულ სისტემაში 6 რადიატორი, ხო, პირველი სართული ვარ. არ გამიზინე ახამე, არ გამიულია პრინციპში და აი ისე რომ გავაროთ და წარმოვიდგინოთ, ხო, პირველი სართული, ეს არის პირველი, მეორე სართული, ეს არის პირველი სართული, ხო? ამ შემთხვევაში, ხო, არსებული ფართე, სადაც 6 რადიატორის შემთხვევაში გვექნება სადაც 75-80 კვადრატი, ხო, 50 კვადრატი სართული, 3 რადიატორი ზემოთ, 3 რადიატორი ქვემოთ. ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ პადაჩა აბრატკა შეგვიძლია გავანაწილოთ, ამიტომაც ქვია მას უკვე უმხრივი ჩიხური, იმიტომ რომ ერთი მხარე, ხო, ამ შემთხვევაში უნდა მეცადოთ აუცილებლად პრინციპში მხარეებში, ხო, თანაფარდობაში ყოველთვის ინდივიდუალურად დაგვიჯდება, რომ აქ არსებული ნიმუში კი ბატონო 3 რადიატორი ზემოთ, 3 რადიატორი ქვემოთ, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს, ხო, აი ღრმა ბალანსირების გარეშე ბალანსირება აუცილებლად შეიძლება სისტემაზე, ღრმა ბალანსირების გარეშე, ხო, შეგვიძლია დავუშვათ 6 რადიატორი მეორე სართულზე 4 ან 3 იყოს ქვემოთ. შესაძლებელია. პრინციპში ამ შემთხვევაში კიდე ხალხ ადგილზე შესაბამისად უკვე არეთება, ხო? ამიტომ შეგვიძლია პრინციპში ეს გაერთიანებული კომბინირებული სისტემებში დავუშვათ აქედან, ხო, ეწოდებული განშტოებიდან კიდე მე დავუშვათ პრინციპში მეორე სართულის როკონის იქაც თანამდებურად პრინციპში დავუშვათ გავაყოლოთ ეწოდებული, ხო? აი ამიტომაც თქვენია პრინციპში რომ პირდაპირ მიმართულება ყოველს არის უცვლელი, ერთმეორეში არ შეცმული, არ არსებული გათბობის სისტემები და ამიტომ შეგვიძლია 1 მილიონი სისტემა დავუშვათ მესამე სართული როკონის, ხო, შევარწყავთ. ამიტომ ქონოს აი პირველი მეორე სართული ეწოდებული ჩიხური, ხო, ორმხარიანი ტუპიკური სისტემა, მესამე სართულზე ეწოდებული 1 მილიონი სისტემა და თქვენ წარმოიდგინოთ პირველი სართულიდან ჩვენ შეგვიძლია კიდე ეს გავყოთ და უკვე წარმოიდგინოთ პრინციპში ეწოდებული, ხო, კომპონარული კიდე რაღაცას ოღონდ საყვარელი პრინციპში სიტყვების ხარება, ეს უკვე მეხუთე ვარიანტს ამას მეც შევერთდებით, მივალთ რეკომენდი პრინციპში კოლექტიური სისტემა, ხო, სადაც უკვე უშუალოდ პრინციპში მიწოდება აბრატკა. უშუალოდ პრინციპში მილებით აბრატკა მიეწოდება, ხო, პადაჩა აბრატკა უკვე უშუალოდ რადიატორს მიეწოდება. ამიტომაც არის გაერთიანებული. აი მესამე ვარიანტი არსებული მიმართულებაში არის ეწოდებული პრინციპში ორმხრიანი, ის ისე ორმხრიანი ჩიხური ქვია, რადგანაც პრინციპში დაბოლოება არის, პრინციპში დაბოლოება ამიტომაც ქვია, აქვს დაბოლოება, ამიტომაც არის ეწოდება ჩიხური, მაგრამ ორმხრიანი იმიტომ ქვია, რომ შემოდის ეწოდებული პადაჩა აბრატკა უკვე იყოფა ორ მხარეს, სამ მხარეს და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია ამაზე ავიღოთ ამასობაში ავაწყოთ კიდევ ერთ დაუბრუნდები 4 მხარე, ხო, იმიტომ რომ ორი მხარე პირველი მეორე სართული ეწოდებული ჩიხური სისტემები გვექნება, მესამე სართულზე შეგვიძლია 1 მილიონი სისტემა განხორციელოთ, რატომაც არა, ჩვენ ხელში არის პადაჩა აბრატკა უცვლელი არის იქაც და ეწოდებული დაუშვათ პრინციპში სარდაფში, იქ კოლექტიური სისტემით იატაკის გათბობა გვექნება თუ უბრალოდ კოლექტიური სისტემით გვექნება რადიატორის განაწილება, არა, აქ ასებით მნიშვნელობა არსებით სისტემა ყოველს არის დამოკიდებული თბურ გენერატორზე, მეტი არაფერი და მის ნაკადების გადაადგილებაზე. მეოთხე სისტემაში მე თანამდებურად დავიჭირო პრინციპში იქნებოდა, ხო, რა ვიცი, ესეც რო თქვა რომ ჩემ საყვარელი სისტემაა, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან შეიძლება გამოიყენება.
ეგეც უდებული ტიხელმანის სისტემა. ტიხელმანის სისტემა პაპუტკას კიდე რუსულად უძახიან, ავატე შენ რუსულში, იმიტომ რომ პაპუტკა ხო თარმიდეულად მიყვება და უშოთ პრინციპში და ამიტომ ას დაარქვი სამას. ტიხელმანის არის აქ პრინციპში წოდებული, ტიხელმანის ეგეც წოდებული სისტემა პაპუტკა, იმიტომ რომ აქ უკვე ცვალებადობა, ნახეთ უკვე რა ხდება, ხო? სისტემურად ერთადერთი პრინციპში ის არის ჰიდრავლიკური ავტობუსური სისტემა, რომელსაც ღრმა ბალანსირება აჩერდება. თქვენ წარმოიდგინეთ, ბალანსირება, აი მაგიტომაც არ ნავსახე მე აქ კონკრეტულ შემთხვევაში, ხო, 10 რადიატორი, რადიატორი, ეს ის შემთხვევა, აი საშეგრძნო გამოვიყენოთ კონკრეტულად პრინციპში. მერე ბოლოს დაუბრუნდები საშეგრძნო გამოვიყენოთ არსებული უფრო სწორად ხო სისტემები რა აფარ შეგვიძლია გამოვიყენოთ და რა შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ, მაგრამ აი ეს ტიხემანის შემთხვევაში 10 რადიატორის შემთხვევაში ეს შემთხვევა რო თან ამასობაში პერიმეტრში მისაშორებელი მოქონდეს რომ წავიდა ერთი როგორც არსებული სისტემა როგორც მაგ უშუალოდ ასახული ისე უნდა იყოს დაბოლოება, რადგანაც წინამდე შემთხვევაში გვექნება ხო ტიხემანის სისტემას კიდევ უძახიან ეგრეთ წოდებულ სამილიან სისტემას, ზაგნანც პრინციპში მონაკვეთზე სადაც არ გვექნება საშუალება ხო პერიმეტრში დაუბრუნდეთ საკვების ზონაში შევიდეთ ბოლო ეგრეთ წოდებული პრინციპში ბოლო გამოსვლიდან თქვენ წარმოიდგინეთ ხო ახლა ეს ხუთი რადიატორი იყოს განაწილებული იქიდან წამოსული აი მესამე მილიც მოდის უკან ხო ეს უკვე უკუსრულია, ამიტომაც უმეტეს შემთხვევაში ამასაც ეწოდება სამმილიანი სისტემა, რადგანაც უკვე ერთ მონაკვეთზე გვხვდება უკვე 3 მილი. Сами же შემთხვევაში ეს უკვე ფაქტურად ბიუჯეტსაც ზდის და ამიტომ უკვე არსებულ სისტემაში უკვე ამას მნიშვნელობა უკვე აღარ ექნებოდა, რადგანაც ჯერ ესეთი ბიუჯეტი გაზრდილი არის და ერთ მონაკვეთზე თუ კი უკვე ჯდება 3 მილი, ხო რაღაცა აბსურდული სისტემაც გამოგვივა. ამიტომ ტიხემანის სისტემა მიღებულია იქ, სადაც უკვე პერიმეტრში გვაქვს იმის საშუალება, რომ იწოდება თანაბრად იყოს განხორციელებული, რადგანაც ტიხემანის სისტემას, ხო, თუ კი პადაჩაა დაუშვათ არსებით ხო პირველ რადიატორს ყველაზე მოკლე, ხო, იმასაც ყველაზე გრძელი ეგრეთ წოდებული აბრატკა. აი ეს იმიტომაცაა პრინციპში არსებული სისტემაა, ხო, საინტერესო, იმიტომ რომ მისი, ხო, ეგრეთ წოდებული между рогами со принципе миссии выцодебули с сигма хо сигма расчисался на хоть не говорю сигма а что ваше принципе что вы хотите бы исну между сигрдзе а и может мы так осаходим л л არის константа хо а этот кинтимо принципе мимртулеба константа рат ეს ახსნათ ახლა ჩვენ კონსტანტა, იმიტომ არის, იმიტომ რომ არსებული პირველი რადიატორის შემთხვევაში თუ კი პადაჩა არის, ხო, ყველაზე დაუშვათ აი საკვებიდან დაუშვათ და საკვებიდან მოსული, ყველაზე მოკლე, მის ეგრეთ წოდებული აბრატკა არის ყველაზე გრძელი. პირიქით, მეორე რადიატორის ის თუ არის, ხო, ეგრეთ წოდებული პადაჩა უფრო გრძელი ვიდრე პირველის, ხო, იმიტომ რომ თანმიდროვა თანმიყოლებით უკვე იცვლება, აბრატკა უკვე იქნება პირველ რადიატორზე მოკლე და ასე შემდეგ. ბოლო რადიატორის შემთხვევაში თუ კი აბრატ პანაჩა არის ყველაზე გრძელი, მას აბრატკა აქვს ყველაზე მოკლე. ამიტომ ეს L, ხო, L მიმართულება სულ ყველას, ხო, მეორე ამას კიდე ეწოდება პრინციპში სიგმა, ხო, რო არ დავიბნეთ პრინციპში სიგმის ვარიანტში, პრინციპში ამას უკვე ეწოდება ეს კონსტანტა, იმიტომ რომ ეს ამით ეს ნიშნავს იმას, რომ რაოდენობა პადაჩა და აბრატკა შორის არის 1 სუპერ რადიატორს აქ თანაბრად სუყველას 10 რადიატორს პადაჩა აბრატკა მისი რაოდენობა მისი ასე ვთქვათ პრინციპში პადაჩა და აბრატკას აბრატკის მილების სიგრძეები არის უცვლელი, უცვლელი არის, ამიტომ არის კონსტანტა. ამიტომაც არის, რომ ხა წერა როგორც აღნიშნე, მე ბალანსირება, ღრმა ბალანსირება აჩერდება, თორემ ბალანსირება სიმძრავის დამიხედვით, ხო, ხა ფიზიკური თვისება არ თვიქნება ჩვენ. დაუშვათ პრინციპი სადაც 3-4 კილოვატიანი, ხო, რადიატორი და დაუშვათ მე-7 რადიატორის შემთხვევაში გვექნება შესაბამისად მითუმეტეს გადამეტებული, ხო, 4-5 კილოვატიანი შემთხვევაში პრინციპში სისტემის შესაბამისად მოთხოვნილების შესაბამისად, რატომაც არა, ბალანსირება დაჩერდება ყველა ვარიანტში, რომ პირველ რადიატორს გამოვარტოთ ის რაოდენობა, იმიტომ მას მაინც პადაჩა ყველაზე პირველი აქვს და გადავანაწილოთ ის დანარჩენ რადიატორებს, ამიტომ ღრმა ბალანსირება აჩერდება. ამიტომ 10 რადიატორს საერთო თანაბრად თუ გვაქვს შერჩეული და ეს შემთხვევა რომ გამოვიყენოთ ტიხემანის სისტემა, რომ გვაქვს თანაბრად მოცულობითაც შერჩეული სისტემა, არის კონსტანტა მოცულობა, მოცულობა არის კონსტანტა, ახაც პრინციპში ამასაც დავამატებდი, უცვლელი არის და სიმძლავრე, ხო, დადგმული რადიატორების სიმძლავრე არის თანაფარდობაში, ამ შემთხვევაში იდეალური არის ეგრეთ წოდებული ტიხემანის სისტემის გამოყენება, რადგან მას ბალანსირება აჭირდება, სუპერას თანაბრად მიეწოდება ეგრეთ წოდებული ტემპერატურული გრადიენტი, ხო, დელტა. დელტა არის უცვლელი სხვა რადიატორებისთვის. მეხუთე ვარიანტი, ხო, მეხუთე ვარიანტი ეგრეთ წოდებული, ხო, ზარმაცების სისტემას დავაკვირდით, ხო, კიდე, ანუ ბოლო მეხუთე ვარიანტს ჩანს, ხო.
კი ბატონო, ზარმაცების სისტემა დავარქმევი, რადგანაც არის ხო საქართველოს რაღაცა საყვარელი სისტემა არის არსებული, ეგრეთ წოდებული კოლექტორული სისტემა, ხო, სადაც მიეწოდება, ხო, აი საიდან ერთადერთი პრინციპი ის არის, რომ ქაოსურად სადაც კოლექტორული პრინციპი გვაქვს, ხო, ამ შემთხვევაში სადაც ქვამის როლი იყოს აი აქ, ხო, ამ შემთხვევაში გვაქვს აი აქედან, ხო, აქედან ყველა ვარიანტში მაინც პრინციპში უნდა წამოვიყვანოთ, ხო, და აი არსებული კოლექტორზე პადაჩა აბრატკა მაინც უსრულელი არის, იმიტომ რომ პადაჩა და აბრატკის გარეშე სისტემა არ მუშაობს, ხო? უბრალოდ ეს აქსიომები ამ შემთხვევაში ესეც უცვლელი არის, რადგანაც პადაშის დაბრატკის გარეშე სისტემა უბრალოდ არ მუშაობს, ესეც ფიზიკაა, ხო? აი გვაქვს თუ ეგრეთ წოდებული გენერატორი, იქიდან ამიტომ არსებულ ნიმუშზე რამიდან მე ინფორმაცია მინდა მოგვაწოდოთ, მეგობრო, რომ ასაუცილებელი არის, რომ გაითვალისწინოთ. კონექტორული სისტემა, ხო, იდეალური ყოველთვის არის გამოყენებაში, აი ამიტომაც ვაბე განსაზღვრული, რომ ეგრეთ წოდებული კოლექტორი არის მოქცეული ცენტრში, რადგანაც, ხო, აი ეს მიმართულებები, ხო, ნაუშად პრინციპში 1 2 3 4 5, ხო, 6 7 და 8 რადიატორის შემთხვევაში, ხო, L. აი შეავიღოთ პრინციპში, აი ეს უცვლელი უნდა იყოს, იმიტომ რომ L1 თანაბარდობაში უნდა იყოს L2-თან, L3-თან, L4-თან და ასე შემდეგ. აი ამიტომ იქნება იდეალური, რომ მას უკვე ღრმა როგორც ავსახემ პრინციპში აი თეხამანის შემთხვევაში ღრმა ბალანსირება არ გაჭირდეს, რადგანაც უკვე იქნება პრინციპში რაღაც კოლექტორული აი აქ გამოყოფილი დამასობაში პირველი რადიატორი მეორე უფასოდ ყველაზე ბოლო რადიატორი გვექნება, ხო, ჩანს, ხო, ყველაზე ბოლო რადიატორი კი ბატონო ჩანს. მისი სიგზე იქნება აღემატება, ხო, არის უმეტეს შემთხვევაში პრინციპში 30 მეტრას და პირველი, ხო, იქნება 5 მეტრაში, ნუ 5 მეტრა, ეხა ფიზიკა არ შეიცვალა, ხო, 5 მეტრა და 30 მეტრას შემთხვევაში ბალანსირება ამას უკვე დაჭერდება, უბრალოდ ბალანსირება სისტემის ბალანსია ვეღარ იქნება, ამიტომ ამას უკვე დაჭერდება ღრმა ბალანსირება. ამიტომაც არის ცნობა ბერსოგონია და უმეტეს შემთხვევაში რა ვიცი მაპატიეთ კიდევ ეჭდა და არ მინახეა. საერთოდ პრინციპში კოლექტორული სისტემასაც დავანებოთ თავი, დაბალანსირებული სისტემა, ამიტომ რომ სისტემის დაბალანსირება ეს ბალანსია. აი ეს ერთად პრინციპში ეგეწოდებული, რა ვიცი, ეგეწოდებული უნდა ვიხმარო, იმიტომ რომ ახლა სპეციალისტ ხო, ასე ვთქვათ, პროფესიონალს ეს არ უნდა ეშლებოდეს და პროფესიონალის მიდგომის, აა პროფესიონალის ეს უნდა იყოს აქსიომა, იმიტომ რომ ბალანსირება სისტემის ეს აუცილებელია. მითუმეტეს კომბინირებული სისტემებისთვის ეს საერთოდ აუცილებელია, იატაკის გათბობისთვის აუცილებელია. ყველგან არის საჭირო ბალანსირება. უშუალოდ ბალანსირება აუცილებელია სისტემის და შესაბამისად, იმიტომ რომ ყოველს არ არის ასეთი სიტუაცია, რომ არის რაღაც პრინციპში 10%, 90%, ყოველთვის აი ესეთი რაზმეშკა გვაქვს, ხო, იმიტომ რომ კოლექტორის საწყისში გვაქვს ბოლო რადიატორი გვაქვს ზუსტად აი ესე შემთხვევა 30 მეტრაში. აქ ეხლა კოლექტორის გამოყენება, კოლექტორის სისტემის გამოყენება ჯერ ესეთ, იმიტომ არა მიზანშეწონილი და მითუმეტეს უგოა კომბინირებული სისტემა და იატაკის გათბობაც უნდა ქონდეს, იმიტომ რომ იქნება MDN მილების გადახარტვა, ხო, წარმოიდგინეთ თქვენ 10-12 რადიატორის შემთხვევაში ყველა რადიატორთან მიმავალი 2 მილი. რამხელა სექტორები იქნება, ხო, ეს მთლიანად ჩვენი ფარტი იქნება გაშლილი მილები. და თუ კი გვინდა შეგეძლო იატაკის გათბობა აღას გამოვიტანოთ, ხო, იატაკის გათბობა, ხო, არ გავიწყდება ეწოდებული პეროგი, პენოპოლის სიროლი, ზემოდან პენოპოლი და ასე შემდეგ, ის უნდა დაიგოს, ხო, ახლა რანაირად უნდა დააგოთ არსებული ზიგზაგებზე, ეგის გამორიცხულია პრინციპში. ამიტომ კოლექტორული სისტემა ეს განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს იმას პრინციპში, რომ ეს არის აუცილებელი, იქ სადაც არის აუცილებელი, ხო, იმიტომ რომ აუცილებლობის გარეშე მისი გამოყენება ესეც რაღაცა აბსურდულია. უმეტეს შემთხვევაში თქვენ წარმოიდგინეთ გაგაოცებთ და თბილისის 90% შემთხვევაში საერთოდ იქნებოდა საერთოდ მიღებული სისტემა, რაც იქნებოდა ეს არის ეგეწოდებული არის ორმხრიანი, ხო, ორმხრიანი ეგეწოდებული ციხური რომელიანი სისტემა და თქვენ წარმოიდგინეთ 4-5, ხო, ფართები, ხო, საშუალოდ მიცვიში 60-70-80 შემთხვევაში 16 მმ-იანი მილით ხდებით, ხო, რას ვიზახი მეგობრებო, 16 მმ-იანი, 16 მმ-იანი მილი, სადაც კოლექტორიდან უშუალოდ ხდება ყველა რადიატორთან მიწოდება, ეს რა რაოდენობის მილები უნდა გამოიყენოთ, ხდებით, ხო, ბიუჯეტს, რა ბიუჯეტს უნდა მოერგოთ ჩვენ პრინციპში, ამასობაში ჩვენ 6-7 რადიატორის შემთხვევაში შეგვიძლია ავაწყოთ სისტემა ამას ინებზე ქონამდე პოსტი, ხო, რომ 16 მეტალაპასიკადის მილზე 2 მილიან ჩიხურში, თქვენ წარმოიდგინეთ 2 მილიან ჩიხური ქონდათ იმ შემთხვევაში პრინციპში და ორი მხარის შემთხვევაში 3-3-ის გაყოფის შემთხვევაში ის იდეალურად იმუშავებს. 16 მმ-იანი მეტალაპლასტიკის მილზე. ხვდებით, ხო, რასაც ხვდები მეგონი პრინციპში და უნდა მიხვდეთ, იმიტომ რომ ახლა იქ სადაც უნდა გამოიყენოთ ჩვენ ბიუჯეტი, უნდა ვიცით, რომ აგისაც 200-300 ლარი, ხო, მარტო მასალაში, ხო,
გააჩნია პეცრის შოხა ხარ მისთან სამუშაო საფასური არის ცნობარად გასაგებია ეს იქ არ უნდა გამოიყენოთ კოლექტორი რადგან უკვე კოლექტორის თვითღირებულება აძვიროს ეგრესონებული კოლექტორზე თავისი ადაპტორები აძვიროს ხო კოლექტორებამ მე კოლექტორი და ყველა რადიატორს თანამდებულად მილების ხო სიგძე რაოდენობა უფრო სწორად პეცრში ესეც უსრულია ესეც მოემატება ბიუჯეტს და ბიუჯეტი სადაც უნდა ვიხმაროთ გვექნება მაქსიმალური 200 ლარი 200 ლარი უკვე არის 500 600 და 700 ლარამდე რატო ხო აი ეს შეკითხვა ისმის რატო ამიტომ მეგობრებო ეს არსებული გათვლის სისტემები მაგითომაცაა დღევანდელი პოსტის დანიშნულება ის იქნებოდა რომ თანამედროვეობა უცვლელია უცვლელია იმიტომ რომ პირველი ერთოდებული ხო ისტორიული ამას მე კიდევ უძახდინა ყოველთვის დავარქმე პრინციპში ისტორიული გათვლის სისტემა 1 მილიონი გრავიტაციული შესანიშნავი სისტემა არავინ ერთოდებულებ ჭყალებს შეხობი თუ რაღაცა სუპერ პროფესიონალები რაღაცა რო იყრა აუ მე ეს არ მომწონს თუ გაიკეთებიათ ხო ეჯერმა ეს არსებული სისტემიდან ხო არსებული სისტემა ის თქვენთვის პრინციპში არ მომწონს ეს რაღაცა ტერმინოლოგია არის რაღაცა ჭყალებს შეიძლება ვიხმარო პრინციპში რაღაცა ხო მიუღებელი ამიტომ რომ არსებული სისტემა არის გამართლებული ის რაღაცა საჭირო რაც ქვია ხა არ მომწონს მე რაღაც არ მომწონს მაგრამ ხა გათბობის დაურეგული მიმართულება პრინციპში და გათბობის სისტემები ვერ იქნება ჩემ მოწონებაზე და ჩემ არ მოწონებაზე არსებული სისტემა აგიტომაცაა და აგიტომაც დავარქვი მე იმას ისტორიული იმიტომ რომ არის შესანიშნავი გამოყენებადია და დღესაც პრინციპში ფუნქციონალშია მხოლოდ უნდა ვიცოდეთ მისი ფუნქციონალის არსებობა ვიცოდეთ და დანარჩენ პრინციპში ამაზე არის დაყრდნობილი იმიტომ რომ არსებულ სისტემაზე არის დანარჩენის უყველა სისტემები აგებული ამიტომ მოდით ახლა პრინციპში და მოკლე რეზუმე ვაო ანუ ვაგეთო სამას ყველა პრინციპში წავშენო, ვითხოვდი მე ასე ასეთი რეზუმირებით, მოკლე კონკრეტულ რეზუმირებას დავსვამდი. გათბობის სისტემების ნაირსახეობის პრინციპში თანმიმდევრობა. თანმიმდევრობას მე ვასახავდი იმ მიმართულებით, რაც არის გამოყენებადი არა და ისე არა, როგორც მე მომწონს თუ არ მომწონს, ხო? აი ეს მიმართულება პირველი უცვლელი იქნება პრინციპში და ეს იქნება 1 მილიონი, ხო? 1 მილიონი. 1 მილიონი. ალებში ხო? ეგეწოდებული გრავიტაციული, გრავიტაციული რადგან არის ის იდეალური. გრავიტაციული მეორე. ხანმით ხო, როგორც გასვაზღეთ ჩვენ პრინციპში 2 მილიონი, ხო? 2 მილიონი, 2 მილიონი. ჩიხური. ჩიხური, ხო? მესამე. 2 მილიონი. ჩიხური 2 მილიონი და 2 მხრიანი ხო ეს ბჭყალებში დავიდა და 2 მხრიანი ხო და ავსენი ხო მიხვდით ხო რა არის 2 მხრიანი 2 მხრიანი 2 მხრიანი 2 მილიონი ჩიხური ხო როცა უკვე ნაკადების გაყოფა ხდება პრინციპში ეგეწოდებულები სამკაპებიდან სამკაპებში მე 4 ტიხელმანი ხო ტიხელმანი ძალიან შეათი სისტემაა ხო ტიხელმანი თქვენ წარმოიდგინეთ მე 5 ეწოდებული ყველაზე სემილიუბიმი ხო? ყველა საყვარელი კოლექტორული. კოლექტორული სისტემა ჩანს ხო? ყველა კი ბატონო კოლექტორული. მოკლე რეზუმირება ასეთი იქნებოდა. გამოყენება. მიმართულება. უცვლელი არის. საჭირო იქნება ხარცებული ეს მიმართულებები ჩვენ პრინციპში რა შემთხვევებში და უფრო პროცედურული შესაბამისობაში რომელ სისტემას უფრო გამოყენებადი ასე ვიტყოდი მე პრინციპში ეს არის ყველაზე უცვლელი აი ეს არის ნომერ პირველი მე შემიკითხებოდი მე როგორ 2 მხრიანი 2 მილიონი ჩიხური აი ეს უმეტეს შემთხვევაში არა შეგვიძლია ყველანაირ ფასს მოვარგოთ ამასობაში ის ბიუჯეტში იქნება მორგებული რადგანაც მეტალოპლასტიკის შემთხვევაში აქ დიამეტრების პრინციპში 26-დან ვიწყებთ 26 და 16-ზე გადავდივართ უკვე 2 მილიონი შემდეგ იქნებოდა პრინციპში უკვე 2 მილიონი ხო 2 მილიონი პრაქტიკულობაზე ვიზახიმე მესამე იქნებოდა პრინციპში უკვე ეგზოდებული კოლექტორული ხო კოლექტორული ტიხელმანი შემდეგ ხო და უკვე ნუ 1 მილიონი ხო ეს იმას აღნიშნავს რომ ბოლო უმრესა პირველი პრინციპში ბოლო ადგილზე აღმოჩნდა ეს მოთხოვნილებადი არ იქნება ხო 1 მილიონი სისტემის კიდევ ერთჯერ მეორე პრინციპში 1 მილიონი რავიტაციული სისტემის გამოყენება კლავას აქტუალური შესაბამის ფართვისთვის შესაბამისი ბიუჯეტისთვის რატომაც არა როცა არის შესაბამისობაში ყოველთვის და ზოგადად პრინციპში ბოლო რეზუმირება ასეთი იქნება არა აქ მნიშვნელობა ამ თანამდებობას ხო ყველა არსებული პრინციპში 5 პუნქტიდან 1 მილიონი 2 მილიონი ციხური 2 მხრიანი 2 მილიონი ციხური ტიხელმანი კოლექტორული ამაც უყოლას აქ თავისი მიმართულება თავის შესაბამისობაში თავისი შესაბამისობა ყოველთვის თანამედროვე დაურკვის სისტემაში ეს არის მთავარი ეს არის უმთავრესი აი ეს დაიმახსოვროთ მეგობრებო კეთილი და პატიოსანი